მოგესალმო გაგათივიზე. როგორ ამოვიცნოთ ადამიანის ზოდიაქოს ნიშანი მისი გარეგნობის მიხედვით? მას შასე ვერძებს უმეტესად ღია ფერის თვალები აქვთ, მწვანე, ლურჯი ან ჭრელი. გამოხედვა თამამი, სახის ნაკვთები განსაკუთრებით შუქცხვირის არე გამოკვეთილი. კურვებს სხეულის ბუმბულ ან მასიური ფორმებით გამოარჩევთ. ხშირად მუქი, შავი ან ყავისფერი თვალები აქვთ. მანერები და გამოხედვა მშვიდი, გაწინასწორებული. ტყუპ სახის ნაკვთები გამოკვეთილი აქვს, თითქოს გამოაქანდაკეს. ხშირად აქვთ კუთხოვანი ცხვირი და ნიკაპი. თვალების ცეცება უყვართ საუბრის დროს. თვალის ფორმა პატარა და ღრმად ჩამჯდარი აქვთ ფოსოებში. კირჩხებს შორის ორი ტიპის ხალხი გვხვდება. ერთი დაბალი, რგვალთავიანი და მომრგვალებულ ნაკვთებიანი პუტკუნა, სასიამოვნო ტიპის. მეორე კი მაღალი, ასიმეტრიული ნაკვთებით და წინწამოწეული ქვედა ყბით, რომელიც მეჩხერ კბილებთან ერთად ძალზე თვალშისაცემია. ლომების ცნობა თვალის ფორმით და ხუჭუჭა ქოჩებით შეგიძლიათ. ლომს ლამაზი, გამჭვირვალე და გვერდებში კატასავით აპრეხილი თვალის ჭრილი აქვს. თმამუდა მურჩი და დაუმორჩილებელი. იმ შემთხვევაშიც კი, თუ არ არის ხუჭუჭა, მარერები გრაციოზული, ზერა ამაყი და ზარმაცი. ქალწულებს სახის დახვეწილი, თითქოს და კოსტუმურებით გამოყვანილი ნაკვთები აქვთ. თვალები პატარა ფორმის და ულამაზესი, სხეულის პროპორციულობით გამოირჩევიან. მანერები მოწესრიგებული, გაწონასწორებული, სიარულის მანერა სპეციალური, თითქოს მიითრევენ ერთ ფეხს მსუბუქად. სასწორებს ეგრეთ წოდებული ვერერას ნიშნით ამოიცნობთ, რომელიც ლოყებზე სიცილის დროს ლამაზი ნაჩხვლეტებით გამოიხატება. სასწორი ზოდიაქო ყველაზე ლამაზ ხალხს წარმოშობს, ამიტომ სასწორის ცნობა არასდროს გაგიჭირდებათ. მორიელის სახის გამოკვეთილი ნაკვთები აქვთ. უმეტესად კეხიანი და დიდი ცხვირი, თვალები ხშირად მუქი, გამოხედვა ეჭვიანი და იქედნური. ხშირად ატარებენ სათვალეს, კბილები მეჩხერი, სახისკანი მუქი. შულდასას გამოხედვა გულღია და ღიმილიანი აქვს. თვალები პატარა, მოძრავი და მზერა მუდამ მოცინარი. სიარულის მანერა ჩქარი, წინ გადაზნექილი. თითქოს და ასაფრენად ემზადებოდეს. ტყის რქას სახის რაფიონალური ნაკვთები აქვს. ზერა დაჟინებული, ოდნავ ცივი და სევდიანი, არისტოკრატულად გამოიყურებიან. ხშირად აქვთ ცუდი კბილები და ულამაზი წყობა. მერწყული ხშირად გვხვდება როგორც საკმაოდ ტანსრული, ისე გამხდარი ხალხით. ვიზუალურად სხვადასხვანაირები არიან, მაგრამ გამოხედვა აქვთ მეგობრული. საუბრის მანერა გულღია, ზერა მოხტუნავე და მოხვარული, ხუჭუჭი ან თხელი თმა აქვს. თევზები გარეგნულად ყურადღებას იქცევენ თვალებით. უმეტესად აქვს თვალის დიდი ჭრილი, გამჭვირვალე ლურჯი ან მწვანე ფერის თვალები. ქუთუთოები ხშირად გადმომჭდარი, მზერა ინდიფერენტული და აუღელვებელი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.